პატარა მერაბას მამა 14-იანი კუჩით სცემდა. სწორედ ამის დამსახურებაა, რომ დღეს მერაბას ბოლტების დაჭერა კეფით შეუძლია. გადადი რა გეხოცები, ხაჭაპური მოიტანე რა. სირგო, ეხა ტრაქინო გააკეთე რა. რა გინდა მერაბ? დღეში 12, 13, 14 ჯერ მე დავრბივარ რა. ერთხელ შენ წადი რა. კარგი რა მერაბ რა. წავალ, კაი, მე წავალ, ოღონდ მაშინ ფული შენ დადე. მოსულა? არა, ისევ შენ მომეცი ფული, მე წავალ რა. არ არის ხო რა ტიპი ხარ? კაი, მიდი ისა საფულეში არის, ოღონდ ორი ცალი ხაჭაპურის ფული ამოიღე, მეტი არა იცოდე და სასაუზმეში რო გადახვალ. ხო. ის რო არის, რა ქვია? ხათუნა. ხათუნა, ხო. პატარა გოგო რო არის, პატარა ძუძუებით, ხო იცი? ხო, მაგისგან იყიდე, იცოდე, მაგას ხო იცი დიდი ხაჭაპურები აქვს, ხო. ხო, კარგი. გემრიელად აკეთე. მაგარი კაცო, აბა ხო იცი რომელზეც გეუნე? პატარა ძუძუებით, ხო, დიდი ხაჭაპურები აქვს. გამარჯობა. გაუმარჯოს ჯიგარო, გაუმარჯოს. რა ხდება? ცოტა დაიშვა და დამატება მინდა რა. დამატებას? დამატება მოყვება. თვითღირებულების 20 ლარი გადაიხადე? არა, დამატებული იქნება. შენა ჯიგარო, რა უნდა კითხო? რა დაემართა ამ სასუდავს რა უქენი ეგეთ კაცო. იცი რა? რა, ჩემს პირად ინტიმურ ცხოვრებაზე არ მინდა საუბარი და დაგიტოვებთ და ცოტა ხანში მოვალ. კი. უმა შექშია რა თუნდა. გიჟია ვიღაცა რა. რა გაუკეთა რა დღეს შენ. შენ მერაბ რა უნდა კითხო? ისე კაი რაღაცა იქნება ეს როგორ გონია? აი რა, ჩემითი რომ არ მინდა ეგეთ დაფორშული ეს ვინ ჩემი ფეხებია. კაი, მიდი და ეს ამასაც მიხედე რა მიდი, საქმე გეხოცები, მიდი. ერთ ხაჭაპურს ორი ხაჭაპურის ფული ამოიღე, იცოდე მეტი არ ამოიღე. მაიცა ეხლა. ხო ეხლა. ეს 18-იანი გაგეკეთებინა. აა კიდევ ერთხელ გამარჯობა, კაი კაცი. მოხედი უკვე? რა ქენი დამიმატეთ? აა კი, მერაბ მიაქციე რა ყურადღება რა. კი, მთხოვე და გააკეთა და კი. მაიცა ერთი წუთი. ამისი ბოდიში რა ვერ გაქცევ ყურადღებას. მერაბ ამისი რომელი იყო თუ გახსოვს? 18-იანს ვეძებდი მელიჩნაც და აი იქ იყო რა, 14-იანში ხო არ ხო, მაგრამ იმაში არ მიდის მერე რა ქვევიდან. ეს მეორე ეს კიდე მეორე გიხარი მარჯვენა ნუ მიწევ ხოლმე ამას მერაბ რო ვერ იმაში მოიცა, მოიცა. და ვერ გაიგე რა. სად დაამატეთ აბა? რა გააკეთე მერაბ ვერ არ დაამატე? ხო გთხოვე მერაბ რო გააკეთე მეთქი ხო სხვა რაღაცას ვაკეთებდი მე რა რატო არ გაუკეთე რაც ეხლა რა? სერგო, ბოზე შველობას გეფიცები თუ არ დამემატე. რანაირად სად არის დამატებული? მაიცა შემეშავა? ნუ ჯერ რა არ გასკდეს კი რა. აბა მე ვინ დავამატე? მაიცა ვინ და რა გააკეთე? ამერია ალბათ? მაპატი გეფიცებ ბოზშვილობას გეფიცებ თუ არ დამემატებინო ჩემი. ხაჭაპური. ვა, ხათუნა, აბა დაიმატეთ ბიჭებო რა, გეხვეწებით. ცხელი ხაჭაპური ახლა იდი. ხო გითხარი ამას დავამატე, ამერია რა. რა აი შეხედე რა, მაიცა ხათო, ერთი წამით, მაიცა. ერთი წამით, ვა, ადინი ვოსებზე დავამატე დედას გიფიცებ, მაიცა აქედან დაიშვა. გაგიზდი ბიჭი. მე მგონი პიპკიდან დაუშვა, წამო ზალატნიკი გამოგიცოლო, წამო, წამო.